საქართველოში 17 წლის წინ მიღებული ტყის კოდექსი იცვლება. ეს ევროპასთან ასოცირების ხელშეკრულებით აღებული ერთ-ერთი ვალდებულებაა. მთავარი სიახლე კანონ პროექტით, რაც მოსახლეობის დიდ ნაწილს ეხება, სოციალური ჭრების სატყეო მეურნეობებით ჩანაცვლება. მოქალაქეს იცით, რომ სოციალური მიზნებიდან გამომდინარე დღევანდელი ეგრეთ წოდებული ხეტყის წარმოშობის ბილეთიც უწევს, თვითონ მოიპოვოს ან გადაუხადოს საკმაოდ ბევრი თანხა იმ მოსარგებლეს, რომელსაც შეუძლია და აქვს ტექნიკური შესაძლებლობები, რომ წავიდეს ტყეში და მოუტანოს მერქანი. ჩვენ მოვიაზრებთ, რომ მეურნეობის გადასვლით ეტაპობრივად უნდა შეიქმნას ეგრეთ წოდებული საქმიანი ეზოები, სადაც მოქალაქე შეიძლება მივიდეს და შეიძინოს ის მერქანი იმ რაოდენობით, რაც მას დაჭირდება. ის მართვასა და მოვლაპატრონობას სახელმწიფო, მუნიციპალიტეტი ან კერძო პირი განახორციელებს. მისი 100%-იანი მესაკუთრე მხოლოდ სახელმწიფო აღარ იქნება. ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგეობაში აცხადებენ, რომ თვითმმართველობებისთვის ტყის გადაცემის საკითხი ჯერ განსახილველი თემაა, თუმცა კანონ პროექტის შინაარს მიესალმებიან. მუნიციპალიტეტების უმრავლესობა მომხრე იქნება იმისი, რომ შეიქმნეს სატყეო მეურნეობები. ეს მეტად ხელს შეუწყობს ადგილურ მოსახლეობას მათ ხელმისაწვდომად ტყის მერქანთან. ეს არის მერქანთან, ეს არის მეორე პირველი ხარისხის მერქანი, რომელიც მათ ესაჭიროებათ თავიანთი საცხოვრებელი სახლების და ასევე სხვადასხვა საყოფაცხოვრებო დანიშნულებით. რეფორმა ტყის სფეროში კადრების გადამზადებასაც გულისხმობს. ამ მიმართულებით კანონის ამოქმედებამდე 2017 წლის იანვრამდე პროფესიულ კადრებს მოამზადებენ. სხვადასხვა ტიპის ტყის მცველი, ტყის მუშა, სხვადასხვა კვალიფიკაციის მქონე პერსონალი შემოდის აქ, რასაც კოდექსი განსაზღვრავს და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კიდევ ის არის, რომ არის 10-წლიანი სამოქმედო გეგმა, სავალდებულო და ამის ფარგლებში უნდა ყველა მოქმედება უნდა ამის ფარგლებში უნდა ხორციელდებოდეს. კანონ პროექტს პარლამენტი აპრილში განიხილავს. მისი სრული ამოქმედებისთვის კი მთავრობას 5-წლიანი სამოქმედო გეგმა აქვს გაწერილი. ახალი კოდექსი ძალაში ეტაპობრივად შევა.